საარჩევნო დაპირების შესაბამისად, როგორც ამ უბნის მოსახლეობას მივეცით, გავხსენით ხიდი, რომელიც 25 წელზე მეტია გაჩერებულია, ამით ორი ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა. პირველი ის, რომ მოძრაობის თვალსაზრისით განიმუხდება მოძრაობა გუდულის მდებარე ტერიტორიაზე დიდი დიღმის შესახვევთან და მეორეს, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ვინაიდან ხშირი იყო ავტოავარიები, ამდენად ის ნაწილი ხალხისა განიტვირთება. მეორეს ხრივ უბანი, რომელიც უფრო მეტად იზრდება და ფართოვდება და შესაბამისად ავტოსატრანსპორტო ნაკადების რაოდენობა იმატებს, რა თქმა უნდა მიღწევადობის თვალსაზრისით იქნება გაცილებით უფრო კომფორტული. ჩვენ შევთავაზოთ თბილისის მოქალაქეებს კიდევ ისეთი პროექტები, რომლებიც მოახდენენ უსაფრთხო მოძრაობის გადაადგილებას და ასევე საცოცხლების განტვირთვას. პირველი მაგალითი, ერთ-ერთი მაგალითი არის აი ამ ესტაკადის გახსნა, რომელიც ხელს შეუწყობს დიდი რომში მოძრავი მანქანების განტვირთვას და ასევე უსაფრთხო მოძრაობას და შეფერხების გარეშე დასავლეთიდან მომავალი მანქანების გადაადგილებას. ეს პროექტი დაჯდა დაახლოებით 2.2 მილიონ ლარის ფარგლებში. ახალი ესტაკადა მნიშვნელოვნად შეუწყობს აღნიშნულ კვანძზე მოძრაობას. Maximumat განიმუხდება მოძრაობა აღმაშენებლის ხეივანზე და მიმდებარედ მნიშვნელოვნად გაუადგილდებათ სახლში მისვლა მოძრაობა დიდი დიღმის მაცხოვრებლებს და საუნივერსიტეტო ქალაქის მაცხოვრებლებს.